Ari gamqarebas ganagrdzobs am momentistvis Bloomberg-ის სავაჭრო სისტემაში 1 დოლარი 3 ლარი და 3 თეთრი ღირს. ოფიციალური გასვლითი კურსი კი დღეს 3 ლარი და 7 თეთრია. Თათია ჩაფიჩაძემ მოისმინა ეკონომიკის მინისტრის შეფასება ლარის გამყარების ტრენდზე. თათია, მოგესალმები. როგორ შეხვდა ნათია თურნავა კითხვას ლარის კურსთან დაკავშირებით? Kein Mosatoni Muglet Verdadga Moment ist. Ara Megetro, Lari, Romkarde, Baesaris, Ramoden, Faktoris, Zemokwede, bis komplexier, TSR, Chueni, Dabalance, Bulli, Makroökonomik, Politika, Dabalance, Bulli, Monetar, Uli, Fulatsa, Kreito, Berkete, Birasa, Zuchene, Tessa, Normaluria, Radka und Echla, und Eitkosroak, Ökonomik, Aktivo, Bischenele, Batavis, Rolls, Asule, Swagram, Esari, Meseti, Dama, Balance, Belli, Prozessi, Romelic, Dadebita, Taisache, Basabolo, Jamschim, Importierbuli Sakonlis, Passebze, Positivrat, Mokvedeps, da Savolojavschi, Helschewskops, Imasatru, Inflatia, ist da oben, aber normal und nicht los. Laris Kostan, der Kaschirabit, das Kommentar, ich habe TBC Bank, ist Generaldirektor, das Direktor, das war dann kurz vergessen, Tulisan, Tulisat Meliad, Reskelbit, Ramda Moizu, Laris Kolodrevis, dann Olga, ich kann Arabis Tendenzia, und ja, ich hätte Versia, die Sachelabs, Ökonomik, Urisaknianobis, das Rebasta, Ökonomik ist Gasnas. Ertholia ძალიან მოკლე პერიოდში რამ გამოიწვია გამყარება, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ ის, რაც საქართველოში ხდება მაისის თვიდან დაწყებული, თანდათანობით სხვადასხვა ტიპის ბიზნესები, სხვადასხვა ტიპის ბიზნესები იხსნება, შესაბამისად ეკონომიკური აქტივობა შესაძლებელია ითქვას, რომ ახალმა ეკონომიკურ აქტივობამ გამოიწვია ეს. მაცისთვის გეტყვით, რომ ლარმა გამყარება 30 მაისიდან დაიწყო, როდესაც 1 ამერიკულ დოლართან მიმართებით 1 ლარის ღირებულება 3 ლარი და 17 თეთრი იყო, 2 მის უკვე 3 ლარი და 11-მდე გამყარდა, რაც შეეხება გუშინდელი ვაჭრობის შედეგებს. ოფიციალური კურსი 3 ლარი და 7 თეთრის ფარგლებში მერყეობს და გადამწყვეტ ასეთ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებში და ბანკებში დღესდღეობით 1 ამერიკული დოლარი შეძენა საშუალოდ 3 ლარი და 1 თეთრისა და 3 ლარი და 3 თეთრის ფარგლებში შეგიძლიათ. Მადლობა, თათია ჩაფიჩაძე.